პანდემიის ფონზე იმერეთში ოტიას ეზოს მარნის მუშაობა თითქმის გაჩერებული აქვს. სახლ-მუზეუმის სტუმრების რაოდენობა კი მეხუთედიც არ არის. ამის შესახებ ოტიას ეზოს მასპინძელმა, ნუცა, ცისკარიშვილმა, ისაუბრა BMG-სთან და მისივე თქმით ოტიას ეზოს ზარალი პანდემიის პირობებში დაახლოებით 55,000-60,000 ლარის ფარგლებში მერყეობს. როგორ აპირებენ მუშაობის გაგრძელებას, რამდენად იმუშავა წელს შიდა ტურიზმმა და როგორია სამომავლო გეგმები ოტიას იოსელიანის ეზოში. მფლობელი და მთავარი მასპინძელი გვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში, ნუცა ცისკარიშვილი და ოტია იოსელიანი. დილომშვიდობისა, მადლობა რომ თბილისიდან ჩვენთან ერთად ხართ და მიხარია რომ გამოგიჭირეთ თბილისში. ნუცა, ოტია, პირველ რიგში მომიყევით, რას გულისხმობს გაჩერებული მარანი, ანუ როგორ აპირებთ მუშაობის გაგრძელებას თუნდაც აი ამ ოდენობის ზარალის პირობებში და რა გჭირდებათ იმისათვის რომ ძველი პოზიციები დაიბრუნოთ? გამარჯობა მარიამ, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს სტილის მაყურებელს. რა შეეხება ზარალზე, ეს ზარალი მოგებაზე არის, თორე ეს რეალურად უფრო მეტი თან ხარის დაკარგული და ყველაზე დიდი ზარალი ალბათ უფრო ის არის, რას გავაკეთებდით ამ პერიოდში და რა ვერ გავაკეთებთ, იმიტომ რომ თანხობრივი ზარალი იმდენად მნიშვნელოვანი არ არის. რო ჩერდება საქმიანობა და წინ რო ვერ მიდის, ეს უფრო დიდი ტრაგედია შეიძლება ითქვას ჩვენ სფეროში მომუშავე პერსონალისთვის და ხალხისთვის. რა შეეხება გაჩერებულ მარანს, ეს ნიშნავს იმას, რომ გაყიდვები დაახლოებით 8-9% არის მხოლოდ დადებითი მაჩვენებელი, ესეც ქართული ტურიზმის და ქართული ტურიზმის დამსახურებით, მაგრამ აი ესეც რო არ ყოფილიყო, ალბათ კატასტროფამდე მივიდოდა ჩვენი სიტუაციაც. უფრო აქ ოტია იოსელიანის გვეხმარება ზემოდან და თავის სახლ-მუზეუმით, რა თქმა უნდა, ახლა ამას გვერდს ვერ აულით. სახლ-მუზეუმს ბევრი სტუმარი ყავს და აქედან გამომდინარე ჩვენს ღვინოსაც უფრო მეტი შემფასებელი უჩნდება, რაც ამის თავის თვალსაზრისით რამდენად ყავდათ წელს სტუმრები? აი ამას გულისხმობდი ჩვენ საქმე წინ რომ ვერ წავიდა, დაწყებული გქონდა უკვე ეს შარშან დავიწყეთ და წელს დასრულებული და უკვე მასპინძლების როლში დამხვდარიყავით ჩვენს სტუმრებს აი ამ ღამის თავის განხრით, მაგრამ სამწუხაროდ გავჩერდით, იმიტომ რომ ვეღარ გავრისკეთ, ძალიან დიდ რისკებთან იყო რა თქმა უნდა ეს ყველაფერი დაკავშირებული და აღარ გავრისკეთ მოკლედ. წინა წლებთან შედარებით, ნუცა, რამდენად იყო დაინტერესება თუნდაც აი ადამიანების რაოდენობის თვალსაზრისით მაინტერესებს, იმიტომ რომ სოციალურში მე ვადევნები თვალს, რომ იყო ტურები, რომელსაც მასპინძლობდით თქვენ პერმანენტულად, ანუ ეს რაოდენობა მაინტერესებს, რაოდენობიდან რაოდენობაზე დავიდა და როგორი არის პანდემიის ეფექტი ოტია იოსელიანის სახლკარში კონკრეტულად? წინა წლებთან შედარებით ცოტათი კომიკურია ეს რიცხვები, რაც ახლა გვაქვს. და სწორედ ამის გამო ვამბობთ, რომ გართულება შეიძლება 5 წლის წინ ეს რიცხვი კარგი რიცხვი ყოფილიყო, მაგრამ ისეთი სტარტი ქონდა, რომ აი თუ შევხედავთ დინამიკას, გაჩერებულები ვართ რეალურად. უფრო მეტი რესურსი ქონდა და მეტი მობილიზაცია და უფრო მეტი ქონდა ჩადებული შაშანდელთან შედარებით, იმიტომ რომ მოლოდინიც და ჯავშნებიც ზამთარში უკვე ისეთი რაოდენობა იყო, რომ ფიქრობდით, რომ კადრი რა თქმა უნდა ისედაც გვყავდა, დამატებასაც ფიქრობდით და რაღაც მხრივ ისეთი წესების დადგენას, რომ ჩვენ არ შევრცხვენილიყავით, მაგრამ იმიტომ რომ როცა ბევრი სტუმარი ყავს ხარისხზე, ამან არ უნდა იმოქმედოს და ეს გვაშინებდა, რომ ხარისხზე ამას რაღაც პრობლემა არ შეექმნა, მაგრამ ნუ საბოლოო ჯამში რა ხარ ეს იყო საუბარი. სტუმრების უმეტესობა ქართველები იყო ალბათ. ძირითადად საერთოდ უცხოური მოქალაქე თუ შემიჩნევა. რამდენიმე ისეთი რომელიც საქართველოში ცხოვრობდა, ან საელჩოებში რო ცხოვრობდნენ და დაინტერესებულები იყვნენ ნატურალური ღვინით ისეთი, იმიტომ რომ ყოველას გვესმის მათ შორის ჩვენც, რომ იქიდან გამომდინარე, რომ პანდემია არის, ყველა უფრთხილდება თავის ფინანსებს, შეიძლება ახლა ქონდეს, მაგრამ ხვალდაზე რა იქნება არ იცის და რთულია ესე ხელგაშლილი ლად დაისვენო და ხელგაშლილად დალიო კიდეც ღვინო და ცდილობ რა სიახლეებს დამუშავებთ? უშუალოდ ახლა ვიცი რომ ლუდის წარმოება დაიწყეთ და პანდემიის შედეგად რაღაც გაკვეთილები თქვენც ისწავლეთ. რა თქმა უნდა, დადებითი მხარეები ქონდა ამ ყველაფერს, უკვე სხვანაირად შევხედეთ ყველაფერს, რეალობას, მარტო ჩვენ კი არა, თელმა ქვეყანამ. ალბათ ერთი რაღაცა უნდა გავითავისოთ, რომ არ შეიძლება მარტო ტურიზმზე და ერთ სფეროზე იყო დამოკიდებული.
საჭიროა რაღაცა მცირე წარმოება და საჭიროა რომ საკუთარი პროდუქტის შექმნა და არ მოგიწიოს თქვათ მეზობელი ქვეყნებიდან შემოტანილი საქონლის შეთავაზება ტურისტისთვის. ამის გამო ჩვენ რაღაცები მოცადეთ, პატარა სათფური გავაკეთეთ, რაღაცა ქონდა ყანის დათესვის იდეაც, მაგრამ საბედნიეროდ ბევრი მოსახლეობა დაბრუნდა ჩვენთან და ეს ყანები, რაც იყო ასათვისებელი, მაქსიმალურად ამ პანდემიის დროს დაითესა და ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელი იყო მაგხრივ ბოლო წლებში ეს მიწის ათვისებას რაც შეეხება და ჩვენ გეგმებს რაც შეეხება, აგერ რაღაცა ვცადეთ პატარა მეფრინველეობაშიც გვეცადავედი და ეს რაღაცნაირად უკავშირდება მაინც საბოლოოდ ის ჩემი დიდი ხნისა ამიზანი რაც იყო ლუდის მოხარშვა, საოჯახო ლუდის მოხარშვა. იქ მე ისია ეს სიტუაცია, რომ სიმბიოზში ამ ლუდის ნარჩენით შეგვიძლია ქათამი გამოკვებოდა და ეს ყველაფერი ერთმანეთს ცეხმარება. ეს ბედიც და იმიტომ ვახსენეთ, რომ ხა რეგიონში მცხოვრები ადამიანისთვის სასაცილოები შეიძლება ვიყოთ, მაგრამ ჩვენი მოყვანილი პომიდორი პირველად რო გავსინჯეთ, გვენანებოთ რომ შეგვეჭამა, იმიტომ იმ მაშინ ხალხში რომ აჩადებული, რომ კიდევ კარგად გავიაზრეთ და გემო გაუგეთ, რას ნიშნავს თბილისიდან რეგიონში გადასვლა და თბილისის ცოტა შემსუბუქება და საქართველოსთვის უფრო მეტის კეთება, იმიტომ რომ რეალურად ძალიან ძიმე სიტუაცია დღეს თბილისში და მთელი საქართველო რეალურად თბილისში არის და გავიაზრეთ თურმე საქართველოში ცხოვრება და მიწათ მოქმედად ყოფნა, დიახ, ძალიან დიდი მადლობა. ლუდი სახელით გვაქვს მოფიქრებული. ჯერჯერობის პროცესში ვარ. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ოტია ესელიანი, ოტიას ეზოს მფლობელი და ნუცა ცისკარიშვილი ოტიას ეზოს მასპინძელი იყო ჩვენთან ერთად პირდაპირ ეთერში.